ბიზნესმენი ლევან ვასაძე დიღმის მთავარ სამმართველოში გამოკითხვაზე იმყოფება. ვასაძემ ჟურნალისტებს განუცხადა, რომ მზად არის გამოძიებას ყველა საკითხზე მისცეს ჩვენება. ვასაძე აღნიშნავს, რომ ის კანონმორჩილი მოქალაქეა. როგორც ვასაძემ განაცხადა, მას მშვიდობა უნდა ქვეყნისთვის და არ დაუშვებს LGBT პრაიდის ჩატარებას. გამოვედი ვერის ბაღიდან, იმიტომ რომ იყოს სიმშვიდე, იმიტომ რომ ვიცოდი, რომ უარი რომ მეთქვა მოსვლაზე მოواردებოდნენ და აღდებოდა ერთი ამბავი. მოუწოდე ყველას, ვინც წინააღმდეგია ეგრეთ წოდებული პრაიდის ჩატარების წინააღმდეგ, მოვიდეს ვერის ბაღში, იყოს მშვიდად, გამოხატოს თავისი დამოკიდებულება ამის მიმართ. არავითარ შემთხვევაში არ დაუპირისპირდეს იმ ქართველებს, ვინც იქ სამართლიანად აპროტესტებენ. I am provocation.